მშვიდობისა მადლობთ რომ გვიყურეთ. მატრიცაში დღეს საქართველოს დაღესტნის საზღვრის მონაკვეთზე მიმდინარე მოვლენას განვიხილავთ. ჩვენ წარმოვადგენთ რამდენიმე ექსპერტს, მათ შორის სამხედრო ექსპერტებს, რომლებიც დღევანდელ ოპერაციას გაანალიზებენ და იმ კითხვებს დასვამენ, რომელიც საზოგადოებაში გაჩნდა. თუმცა სანამ უშუალოდ სამხედრო ასპექტზე გადავალთ, ვისაუბროთ უფრო ისტორიულ დეტალებზე, იმაზე თუ რა ხდება ახლა ამიერკავკასიაში და გლობალურ კონტექსტში რა შეიძლება განვითარდეს საქართველოში. დღეს უკვე გამოითქვა მოსაზრება, რომ შესაძლოა საქართველო დიდი დაპირისპირების წინაშეა მატრიცაში პირველი სტომარი ისტორიკოსი კიანი ჩაბაძე. საღამოშიდობის საბატონგია, დიდი მადლობა უგზანებისთვის. დიდი საფრთხის წინაშე ვდგევართ. ესეთი მოსაზრება გამოითქვა დღეს, რომ ეს არ არის რაღაც ერთეულოვანი სპეცოპერაცია, რომელიც ახლა მიმდინარეობს, უბრალოდ ეს რაღაც ნაწილია რაღაც უფრო დიდი გლობალური პროცესის. თქვენ თუ ვიზიარებთ ამ მოსაზრებას? რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ რაც დღეს ხდება, ეს არ არის რიგითი მოვლენა, მაგრამ მე მაინც არ ფიქრობ, რომ ამას რაღაც დიდი გაგრძელება ექნება და მე მაინც ფიქრობ, რომ ეს ლოკალური მოვლენაა, ძალიან არასამწუხარო შედეგები არის უკვე, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს ლოკალური მოვლენაა და ეს რამდენიმე დღეში ამოიწურება. ის შეიძლება განვიხილოთ როგორც გაგრძელება იმისი, რაც მოხდა დაღესტანში გულისხმობენ ტერორისტული აქტების სერიას, რაც არის. ნუ დაღესტანში ეს მდგომარეობა დღეს არ შექმნილა, იქ უკვე 99 წლიდან 1999 წლიდან განსაკუთრებით პრაქტიკულად მიმდინარეობს, როგორც სპეციალისტები იტყვიან, ხოლმე დაბალი ინტენსიურობის პარტიზანული ბრძოლა მთებში, ხოლო ქალაქებში არის ტერორისტული აქტები და ასე შემდეგ. ბოლო დღეებში სწორედ ამ ეს აქტები, ეს მოძრაობა ხან უფრო ზევით აიწევს, ხან ცოტა ჩერდება ხოლმე. აი ბოლო დღეებში სწორედ ეს მოხდა, ამისი ამოწევა. Ну, გარდა იმ ცნობილი აფეთქებისა, რომელიც მოხდა სოფელ ჩირკეიში, სადაც საიდ ეფენდი მოკლეს, ცნობილი სასულიერო ლიდერი, კიდე რამდენიმე ტერაქტი მოხდა დაღესტანში. ძალიან ისეთი მოულოდნელი იყო ალბათ თვითონ იქაური სამართალდამცავებისთვის, რომ სერჟანტმა, ადგილობრივი ეროვნების სერჟანტმა ალიემ აგვარად დახოცა რამდენიმე რუსის სამხედრო, თვითონაც დაიღუპა. და ნუ რა შეეხება საქართველოს საზღვართან მიმდინარე მოქმედებებს, ეს ყოველწლიურად აკეთებენ რუსები აქ საბჭოთა პერიოდში ამისთან მოქმედებებს, რომელიც კავკასიაში 40-50 წლებში ხშირად იყო ხოლმე, ეწოდებოდა, ნუ რუსულად რო ვთქვათ, ჩეკისკა-ვაისკავი ოპერაცია პარტიზანების წინააღმდეგ. ნუ ამას პერიოდულად დღესაც აკეთებენ. გულისხმობ სწავლებებს, რასაც სწავლებები არა, სწორედ ის სწავლება კავკასია რო არის, ის სხვა არის. ის ტრადიციული, ისიც საბჭოთა კავშირის დროსაც ტარდებოდა ხოლმე სწავლება კავკასია ამ სახელწოდებით, მაგრამ ეს არის სპეცოპერაცია სწორედ პარტიზანების წინააღმდეგ. Ну, იქ თვითონ დაღესტნის საზღვრის იქით ამხარესაც ბოლო დღეებში იყო დახოცილები თვითონ რუსების მხრიდანაც, ერთი, ну, როგორც იტყობინებიან, ერთი საბრძოლო მანქანა ხევშიც გადაუვარდათ და რამდენიმე სამხედრო დაიღუპა, ისედაც ბრძოლაშიც არის რამდენიმე კაცი მოკლული. ბატონო, თვითონ რუსული წყაროები ამბობენ, რომ არ არის გამორიცული, რომ ეს ბოლო მოვლენები რეალურ ესკალაციად გადაიქცეს დაღესტანში, რაც ისე მოედება მთელ კავკასიას, ესეთი ვარაუდის გამო. Ну, ეცეთ რა არის. მე ახლა, როდესაც ეს ინფორმაცია გავიდა დღეს, ისე უნდა გითხრათ, რომ დღემდე ძალიან ამ დრომდე საღამომდე ძალიან მწირი ინფორმაცია არის, რაც შეიძლება და ისეთი ბევრი სარმთქმელი ინფორმაცია არის, თუმცა სულ ამაზე გვატყობინებენ ყოველ-ყველა საშუალებები. Ну, ჯერ შეიძლებოდა უბრალოდ გვეფიქრა, რომ ერთ-ერთი მცირე პარტიზანული ჯგუფი, პატარა ჯგუფები მოქმედებენ ამ დევნის პროცესში, გადმოვიდა საქართველოს საზღვარზე, როგორც ხშირად ხდებოდა 90-იან წლებში განსაკუთრებით. Ну, პანკისის ხეობის ისტორიები, ხო, 90-იან წლებში ეს რეგულარულად ხდებოდა. Ну, ასეთ პერიოდში რატო უნდა მომხდარიყო შეჯახება ქართულ მხარესთან, მე მაინდამაინ არ მესმის. მე იმიტომ ვამბობ ამას, რომ რეალური ცნობები არ არის და თან ძევლები თუ ყავდათ აყვანილი, ეს არ არის გასაკვირი. პარტიზანებს ასეთ შემთხვევაში ყოველთვის ძევლები აყავთ, თუ უკეთეს შემთხვევაში, თორე საერთოდ ვამბობ მე ეს მთელ მსოფლიოში პარტიზანები ხშირად ხოცავენ. მათი მობილურობის შეფერხება შემთხვევით ადამიანებს. ხო, მაგრამ თუ ესენი განთავისუფლებულები არიან, არ ვიცი როგორ მოხდა უკვე ცეცხლი ქართულ და იმ ხარეს შორის, მე არ ვიცი რა მხარე არის. ჩვენ არ ვიცით ვინ არის ის ადამიანები. მაგაშია საქმე, დიახ. ხო, და ამიტომ მე ფიქრობ, 1-2 დღეში ეს გაირკვევა. ან ჩაცხრება ნენელა ყველაფერი, ან არა და გაირკვევა რა იყო.
Хом, ну, раз партум масштабиан сабзуло мохмедებს კავკასიის რეგიონში არ აქვს მე მაინც არ ფიქრობ. მე იმედიმაქვს რომ ასეთი რამე არ იქნება რომ აი ეს საქართველოს ამ გზით რაღაც პარტო მასშტაბიან მოქმედებებში ჩაე. არსებობს რა თქვა ესეთ ტერმინი რომ გამოიყენოთ ახლა მოდაშია პანკიზაცია რომ მოხდეს მაშინ საქართველოს მთავრობა უნდა მოხლა 90-იან წლებში ჩვენ ვიცით რომ ფაქტიურად პანკში გადამოდიოდნენ საქართველოს ტერიტორიაზე იყვნენ ეს მე არ მინდა მათ ბანდფორმირებები უწოდო პარტიზანული მებრძოლები ხო მებრძოლები რომლებიც ნუ არათუ ისვენებდნენ და მათთვის აუცილებელი ასეთი ბაზების ქონა ჩვენ ვიცით კიდეც ესე იგი ჩვენმა მაშინდელმა პოლიტიკურმა და სამხედრო ხელისუფლებამ აი გელაევიჩ ჯგუფის გამოყენებასა და აფხაზეთის მიმართულებით ასე რომ ეს მუდმივად იყო და აი ამას ეწოდება პანკისი ხო პანკისიზაცია რომ მოხდეს მაშინ იგივე უნდა მივიღოთ ჩვენ დღეს მე მგონი ამას არავითარი რაღაც წინაპირობა არ აქვს მიუხედავად იმისა რომ ჩვენი ხელისუფლება დღეს დაუშვათ ჩრდილო კავკასიის ხალხებთან ურთიერთობების აღდგენაზე მუშაობს ცდილობს მე არ მგონია რომ რაღაც იმდენად წავიდეს ეს მუშაობა წინ რომ აი ბანკისიზაცია მივიღოთ და მithumetes ასეთ შემთხვევაში ასეთი ცეცხლის გახსნა სულ არ უნდა მოხდებოდეს მაშინ რამდენად მოსალოდნელია რა თქვა რუსეთმა გამოიყენო ზუსტად აი კავკასიელი ხალხები თქვა საქართველოში მოდით ახლა ეს შევხედოთ ამას თუ კვოტა ეს არის რაღაც დივერსიული ჯგუფი როგორც ამას ქართული მხარე ასხადებს რომელიც გადმოვიდა ჩვენს ტერიტორიაზე სულაც არ არის გამორიცხული რომ მათ გადმოყვეს მე რუსეთის რეგულარული არმია ან რაღაც სპეცდანიშნულების რაზმები რომლებიც მოითხოვა რომ დივერსანტებს მივზდებთ ჩვენ ხო ამ შემთხვევაში ჩვენ საზღვარს კი არ გვაქვს მაგრამ იმიტომ რომ აი ამ ხალხმა ააფეთქა იქ მუფტი და მოკლეს რაღაც ბანდიტები არის რამდენად არის შანსი რომ ეს რაღაც ესეთ გამოიყენონ ეს პროვოკაციაში ну ахла თეორიულად ყველაფერი შესაძლებელია შეიძლება იგივე ჯგუფი გამოუშვან თავისი მომხრე თავისი ხალხისგან რომლებიც ეკუთვნიან ადგილობრივ მოსახლეობას და მათგან სპეციალური დავალებით გამოუშვან ასეთი ჯგუფი მაშინ ჩვენ მათ მართლა შეიძლება დივერსანტები უწოდოთ მაგრამ დღეს ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს ამისი დამადასტურებელი არავითარი ну ყოველ შემთხვევაში რაც ჩვენ გვესმის ფართო ეს ღია წყაროებიდან რომ ესენი არიან ან დივერსანტები ან ტერორისტები მithumetes დივერსანტები ჩვენ არ ვიცით ვინ არიან არის რაღაც შეიძლება არაკანონიერი არასახელმწიფოებრივი შეერაღებული ჯგუფი მაგრამ დივერსანტი თუ ვიტყვით ეს დივერსანტს ესე იგი ჩვენ უკვე ვიცით რომ მათ აქვთ დივერსიების ჩადენის ამოცანა და რა ვიცი საიდან არის ეს ცნობილი практикуда თუ დევანდელ შემთხვევას დაუბრუნდებით ინფორმაცია არ არის ჩვენ ყველაფერი რეალურად ჩვენ არავითარ თუმცა იგივე ტოლვილები ის ბოდიში ის ძევლები როგორ იქნენ ისინი განთავისუფლებულები ჩვენ გვეუბნებიან რომ 11 კაცი იმ 15 კაციანი თუ 17 კაციანი ჯგუფიდან ესე იგი ფაქტიურად ჯგუფი ის განადგურებული ესე იგი ბოლომდე იყო იქ ბრძოლა რახან 11 კაცი მოკლულია ეს ხუთი ძევალი მაშინ როგორ განთავისუფლდა ის ჯერ განთავისუფლდნენ თუ საუბარი არ არის ხუთ ძველზე ბოლო ინფორმაციით მესამე ჯგუფი ძველების მესამე ჯგუფის გათავისუფლებული ანუ სამ ჯგუფზეა საუბარი მაშინ როდესაც თქვა ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ ვიცით მარტო ამ ხუთი ახალგაზრდის დაკარგვის ამბავი რომელიც ასე მშვიდობიანად დასრულდა თითქოს გუშინ ხო ესე გავიგეთ ხო არა ის ბიჭები გამოდიოდნენ ტელევიზიით და ნუ ყველაფერი თითქოს სოცხლები და ჯამთები ეხლა პირველ საათზე დაბრუნდნენ გუშინ სადღაც დაახლოებით სახლში დღის პირველ საათზე და ოპერაცია დაიწყო გვიან ღამით თუმცა როგორც ჩვეულებრივ ამბობენ ეს ბავშვები სახლში ბავშვები არ არიან ახალგაზრდა მერე ისე სახში არ დაბრუნებულა. ანუ ისე კითხვის ნიშანი მეტია ვიდრე რაღაც პასუხი, ხო? ინფორმაციულ ვაკუუმში ვარ. დიახ, ძალიან მწირია ინფორმაცია. შეიძლება რაღაც იმეების კეთება პროგნოზების და იმე, მაგრამ ძნელია ასე. ეს უბრალოდ ჩვალებში ვიტყვი, მარჩილობა გამოდის თუ რა არის და როგორ არის. მარჩილობა კი გამოდის, მაგრამ მაინც საინტერესოა თქვენი აზრით, რა ინფორმაცია იქნებოდა საჭირო თქვენთვის, რომ უფრო მე არ გულისხმობ იმას, რომ სრული ინფორმაცია მიიღოთ, როგორც ეს სამხედრო ოპერაციებზე სრული ინფორმაციას ვერასოდეს ვერ ავიმერილებს. მაგრამ მინიმალური ინფორმაცია, რაც თქვენ მიაზრით, უნდა მივიღოთ. როგორ მოხდა ამ ძევლების განთავისუფლება? ეს არ უნდა იყოს დამალული. როგორ მოხდა ამ ძევლების გან თუ ის მათ მშვიდობიანად გაუშვეს, მაშინ რატო მოხდა ცეცხლის გახსნა? აი ეს ჩეკვაგერ ძალიან საინტერესო ვიდეო მე შემიძლია განახოთ ეს არის ერთ-ერთი ძევლის მამის მონაყოლი იმასთან დაკავშირებით რაც მოხდა მომიმზადა აქვს ვიდეო და გავუშვები
ვერსიას რომ მიწებს გზაებრნა და იყრნენ გამურიჩული. გამურიჩული მსგავსი არ შეიძლება მუხტარიყო. მუხტა გატაცება. ან გატაცების ინსცენირება. უფრო სავარაუდო მსგავსი. ინსცენირება რას ქვია? გულისხმობთ იმას, რომ ბავშვები წავიდნენ საქეი სოფლიდან 4 კილომეტრის მანძილში. და უნდა დაბრუნებულიყვნენ სახლში. პირადად ჩემი შვილი მეორე დღეს მიდიოდა ჯარში. და ამ დღეს ელოდებოდა მთელი ენთუზიაზმით, იმიტომ რომ ჯარში დაშლა ძალიან. იყო მთლად ხიზელი. ჩვენ არ დავულებია, იმიტომ რომ მეორე დღეს მიდიოდა ჯარში და როგორც თვითმხილები ამბობენ, ერთი კაცი. რომელიც მათთან ერთად იყო მძღოლი, მისი ინფორმაციით ჩვენ არ დავულებია. აი, ეს ჩვენ არ დავულებია. ინსცენირება ახსენეთ, რას გულისხმობთ? ინსცენირებას გულისხმობ იმას, რომ წასულები იყვნენ ბავშვები საზაფხულო ტანსაცმლით. პლოსტებით, რო ვთქვათ. და უკან დაბრუნდნენ ბატინკებით. კომენტარი ზმეტი ამ ყველაფერზე. ეს უცნაური ისტორია, ბავშვები წასულები იყვნენ საზაფხულო ტანსაცმლით ფლოსტები და უკან დაბრუნდნენ სამხედრო ფეხსაცმლით ბატინკებით, როგორც мама ამბობს. ანუ ძევლობის ისტორიაში რაღაც უცნაური ამბავია. ხო, რა ვინჩაც ეს დაუშვებთ ბატონო გია, ესეთი პროვოკაციული კითხვა მაქვს, რომ ეს ყველაფერი არის თქვათ ინსცენირებული, ნამდვილად თქვათ ქართული მხრის მიერ. თუ შეიძლება ესეთი რამის დაშვება. ხო, თეორიულად თუ ვილაპარაკებთ, ყველაფერი შეიძლება, მაგრამ მაშინ რა უნდა იყოს ამისი ამ ესე იგი მიზეზი. ის რომ დაუშვათ არჩევნები არ შედგეს, ჯერ ძალიან ადრე არჩევნებამდე ერთ თვეზე მეტია. ახლა ასეთი სახის ინციდენტი, რაც დღეს ხდება 15 კაცენ თუ 20 კაცენ ჯგუფის შემოსვლა, ის უნდა რამდენიმე დღეში ამოიწუროს. ან უნდა განადგურდეს ეს ჯგუფი, ან უნდა ტყვეთ იყოს საყვანილი, ან უნდა დატოვოს ტერიტორია ქვეყნის. მასთან რაღაც მთელი 2 და 3 კვირა საბრძოლო მოქმედებები არ შეიძლება გაგრძელდეს. ხო, ასე რომ ეს ვერ შეუშლის დაუშვათ არჩევნების გადადებას ან რაღაცისა და რა ვიცი, აი მაშინ თუ ჩვენ დაუშვებთ ასეთ რამეს, მაშინ უნდა წარმოვიდგინოთ თუ რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი. ეხლა ამაზე საუბარი, ჯერჯერობით ვთქვათ, რუსული მხარე დუმს, ჩვენ გვაქვს უცხო იგივე პანკისტან დაკავშირებით, როგორი კომენტარები კეთდებოდა რუსეთის მხრიდან, ჩვენ ვინახავთ ბანდიტებს, ჩვენ ვინახავთ ტერორისტებს. რუსებს აწყობთ ყველაფერი ეს, ნუ დაუშვათ, რომ ეს არაფერი არ არის ინსცენირებული და მართლა ასე ხდება. ჯერ მაშინ გამოდის, რომ ჩვენ ვებძვით და ვხოცავთ იმათ, ვისაც დაუშვათ რუსები ეომებიან. ასე რომ რუსები ამბობენ, რომ ჩვენი მხრიდან საზღვარი არავის არ გადმოუკეთია, დარგვევა რუსეთის მხრიდან. არ გადა ბოლო დღეებში არ ყოფილა. ეს არის ოფიციალური განცხადება. შესაბამისად, მაშინ შეუძლიათ თქვა, ხა როგორ იყო სინამდვილეში ისე და ისე, ესე თქო, რუსული მოსულა, მაგრამ მათ შეუძლიათ თქვა, რომ აი მათ ტერიტორიაზე იმალებიან, ესე იგი, რათა ჩვენგან არ გადასულან, ესე იგი იქ უკვე იყვნენ. ხო, რაღაც ეს ლოგიკაა. ასეთი ისა. ხო, აი არ ვიცი, ესე იგი იმდენი კითხვის ნიშნებია, სო რაც თვითონ უფრო მეტი ინფორმაცია მოდის, უფრო მეტი კითხვის ნიშნები დგება. ამიტომ ძნელი ამაზე საუბარი რეალურად როგორ იყო. მაგრამ ისე მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის ძალიან ეს საფრთხილოა. ჯერ ერთი უკვე არის მოკლულები, რახან გვარების სახელები გამოცხადდა, ეთყობა ეს მართალია და ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია. ეს ძალიან სამწუხაროა. ჯერ ერთი ადამიანების დაღუპვა ეს ტრაგედია არის, ერთი ადამიანის დაღუპვაც ტრაგედია არის მოგახსენებათ და აქ თუ სამი ადამიანია ჩვენგან დაღუპული, იქით ამ მხრიდანაც არიან დაღუპულები, ეს არის კიდე ორმაგი ტრაგედია და ეს არის ისევ და ისევ, ესე იგი, რაღაცნაირად ხელის შემშლელი იმისა, რომ ქართველი და ჩრდილოკავკასიელ ხალხებს შორის ურთიერთობა იყოს გამოსწორებული და დამდგარი ნორმალურად. მიუხედავად რუსეთისა, მიუხედავად იმისა, რომ იქ ომი არის, ჩვენ უნდა ვესადოთ, მე ჩვენ ფართოდ ვამბობთ, ჩვენ ხელისუფლებას, ყველა ძალებს, პოლიტიკურს, ჩვენ უნდა ვიყოთ დაინტერესებული იმაში, რომ საქართველოს ჰქონდეს ჩრდილოკავკასიის ხალხებთან კარგი ურთიერთობა. ეს არის ჩვენი სტრატეგიული
მიმართულება უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეზობლები, თავანებოთ იმას, რომ მონათესავეები ვართ და კულტურულად და ასე შემდეგ. ჩვენ ვართ მეზობლები და ვიყავით და ყოველთვის ვიქნებით. ჩრდილოკავკასია ეს ის მხარეა, სადაც საქართველოს შეუძლია თავისი გავლენა ჰქონდეს. დადებითად ვამბობ, ისეთი გავლენა, რომელიც მათთვისაც სასარგებლო იქნება, ჩვენთვისაც. ეს ერთადერთი მხარეა, ჩვენ სხვა ასეთი მიმართულება არ გვაქვს. ამიტომ უკვე დღეს უნდა ვიფიქროთ იმაზე, თუ დაუშვათ 50 წლის მერე როგორი ურთიერთობა გვექნება და ყოველგვარი დღეს და შემდგომ 50 წლის მერე თვითონ რუსეთის ფაქტორის ძნელი გასაკვირია რა იქნება. საქმე რომ მე ვფიქრობ, რომ იქ შეიცვლება მნიშვნელოვნად სიტუაცია, სულ ასე არ იქნება და ბოლოს და ბოლოს რატომ უნდა გამოურიცხოთ ის, რომ ამ 21 საუკუნის რაღაც მონაკვეთზე ჩრდილოკავკასიის ეს რესპუბლიკები დამოუკიდებლობას მიაღწევენ? ამაში არაფერი არ არის და იგივე რუსეთისთვისაც ეს ტრაგედია არ არის. ხომ დაიშალა საბჭოთა კავშირი და რუსები არ რუსეთი არ გადაყოლილა ამას, ხო? არა, რუსეთისთვის მე ვამბობ, ფართო გაგებით, მართლა რუსეთისთვის, რუსეთის ხალხისთვის და არა მისი ხელმძღვანელობისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ისტორიკოსი გიანი ჩაბაძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის შემდეგ წელს ჩვენ გავაგრძელებთ დღევანდელ შემთხვევაზე საუბარს, დღევანდელ საბრძოლო ოპერაციაზე საუბარს, უფრო ზუსტად თუ ვიტყვით და მატრიცის სტუმარი იქნება გელა ხუციშვილი, სასაზღვრო ძალების სარდლის ყოფილი მოადგილე. რეკლამის შემდეგ. მატრიცაში დღეს საქართველოს დაღესტნის სასაზღვრო მონაკვეთზე მიმდინარე სამხედრო ოპერაციას განხილავთ. გადაცემის შემდეგ სტუმარი გელა ხუციშვილია, სასაზღვრო ძალების სარდლის ყოფილი მოადგილე. საღამოშიდობის ბატონო გელა საღამოშიდობის მოგზაურობისთვის ბატონო გიამას აღნიშნა და დღეს თელი დღე ყველა ამაზე საუბრობს. კითხვის ნიშანი უბრალოდ კითხვა, ბევრად მეტია მთელ ამ ისტორიაში ვიდრე პასუხი გვაქვს მიღებული. აი თქვენი შეფასებით რა ხდება, რა ოპერაცია და რასთან გვაქვს საქმე? მოგესალმებით. პირველ ყოვლისა უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არ არის ავტოსაგზაო შემთხვევა და ეს არ არის რომელიმე ბანკის ძარცვა, რომ ასეთი აჟიოტაჟია და ამ საკითხთან დაკავშირებით. საქმე ეხება სახელმწიფო უსაფრთხოებას. ა განსაკუთრებული სიფრთხილე გმართებს კომენტირებისას და განსაკუთრებულად ოპონირებისას ამ საკითხებს. მით უმეტეს სამი ადამიანი. მე და ჩვენ არ ვიცით სახელმწიფოს რა ინფორმაცია აქვს ხელისუფლებას და მინდა აქ თქვა რომ კატეგორიულად გამოვრიცხავ ყოველ შემთხვევაში მინდა რომ ასე იყოს. რომ ხელისუფლება ქვეყნის საზიანოდ რაიმეს მოიმოქმედებს. თუ მათ აქვთ ინფორმაცია და ეს მოქმედება წიფსრები ღონისძიება, ეყვამას თავისი გამართლება აქვს და რისი წიფსრები ღონისძიება, რა ნიშნავს წიფსრები? ვიცით, სახელმწიფო საზღვარი ამ მონაკვეთში ჩვეულებრივ რეჟიმზე კონტროლდება ჩვენი მხრიდან. ამ დროს ვიცით, რომ რუსეთის მხარეს მიდის მანევრები და ნებისმიერ დროს შესაძლებელია მოხდეს პროვოკაცია. Ну, აღიაროთ ის ფაქტი, რომ ტანკები თბილისში არ გაიგროხუნებენ რუსები და თუ გიომრის ბაზაზე მათ გამაგრება დაჭირდათ, უმოკლესი გზა სწორედ ყადორის უღელტეხილიდან არის, საიდანაც თავისუფლად შეიძლება შემოსვლა. ამიტომ პრევენციული ზომების მიღებაა საჭირო. საფუძველი უნდა ამას ყველაფერს. მიზეზი საგრე სახეზია და ეხლა სრული უფლება აქვს ჩვენ ამ მართულებაზე გავამაგროთ საზღვარი. მაგრამ ბევრი კითხვა შეიძლება თუ თქვენ გაინტერესებთ ტაქტიკური თვალსაზრისით, რამდენად სწორად იქნება ეს ოპერაცია ჩატარებული, მაშინ სასაზღვრო ტაქტიკის ჩარჩოში ეს არ ჯდება. ასეთი მოქმედებები სხვანაირად ამას მოითხოვს. თუ თქვენ გაინტერესებთ დივერსიულ ჯგუფთან დაკავშირებით, ვინ თქვა რომ ეს დივერსიული ჯგუფი იყო და თვითონ იყვირეს დივერსანტები ვართო? ეს იყო შეერაღებული დაჯგუფება საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსული. ხოლო მათი დაკავების და გამოძიების შემდეგ შეიძლება დადგინდეს რა მიზანი ამ მოძრაობას. ვიცით კი რომ ისინი საქართველოს ტერიტორიაზე გადმოსულები არიან. ეხლა აქ არის მეორე საკითხი. რუსეთის მხარეს საკმაოდ მაგრამ ძლიერადაა გამაგრებული საზღვარი, თუმცა ალბათობა ყოველთვის არსებობს და შესაძლებელია წამოსულიყო. არა, მე გულისხმობ რომ ჩვენ არ ვიცით მათი არ ზეროვნება, ხო, ვინ არიან. მოდით ერთი ვთქვა, დივერსანტ ეროვნების ეროვნება არ აქვს და ძალიან ფრთხილად ვიყოთ, როდესაც ვახსენებთ, რომ ჩრდილოკავკასიელი ეროვნება, აქ ეროვნება არ შეიძლება, აქ უნდა ვთქვათ ჩვენ მხოლოდ ერთი. შეერაღებული ბანდ ფორმირება, დივერსანტი და სხვა, მორჩა, ტერორისტი არ აქვს ეროვნება. არა, მე გულისხმობ, გადმოსულები არიან. გადმოსულები არიან, ქართული ჯგუფიაო რაღაცა უბრალოდ. ესეთ რა შეეხება გადმოსვლას, ასეთი პრაქტიკაში არის და თუ ესენი მოდიოდნენ იქიდან, უეწველი იქნებოდა, მათ უკან მდევარი იქნებოდა და ეს მდევარი შემოყვებოდა და ეს იქნებოდა კატასტროფა ჩვენთვის, რადგანაც რუსეთს აქვს მიღებული კანონი ტერორისტებთან ბრძოლის შემთხვევაში, მათ შეუძლიათ თავის სოციალურ სივრცედ გამოაცხოვონ ნებისმიერი მდევარი ტერიტორია. ერთი საინტერესო მომენტი არის ცენტონის რაიონი, სადაც კონცენტრირებული ახლა ეს მოვლენები, ყადორის უღელტეხილი და ლაფანის ყურე.
ეს არის ერთ პარალელზე განთავსებული. მეორე საშიშროება გვაქვს ჩვენ ვანთაშენის უღელტეხილზე 2400 მეტრი აქვს. ორივე უღელტეხილი მაისთან ოქტომბრამდე არის თავისუფალი მოსვლისთვის ხელსაყრელი. ამიტომ აქ თავის დროზეც უნდა მიგვიღო ჩვენ პრევენციული ზომები, თავის დროზე უნდა გაგვიძლიერები ეს მონაკვეთი, მით უმეტეს რომ მართალია სტავროპოლის მხარეს ტარდება 58 არმიისაგან გამონაწილების ფარჯიცობა, მაგრამ აი ამ მონაკვეთში ბაზებია განთავსებული და აქ არის სწრაფი რეაგირების ჯგუფები გადმოყვანილი. ასევე უნდა ითქვას ის, რომ საქართველოს მხარესაც საზღვრის სამ პირიპირზე გაყოლებაზე არც თუ ისე საიმედო მდგომარეობა გვაქვს ჩვენ სხვადასხვა რელიგიური მიმდევრობის აგრესიული რელიგიური. უნდა ვაღიაროთ ის ფაქტიც, რომ პანკისის ხეობაში დღემდე რუსეთის მოქალაქენი ცხოვრობენ და არავინ არ იცის, როგორ იქნება ეს ფაქტორი გამოყენებული. მოკლედ ერთი უნდა გითხრათ, კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით უნდა შეწყდეს ყოველგვარი დისკუსია. დავუთავროთ მასში და დავუშალოთ. არა, მომისმენთ რა, მაგრამ უნდა გაკეთდეს მეორე. აქ დაიღუპენ ადამიანები, დაიხარჯა საბრძოლო რესურსი. კი ბატონო. ჩატარდა ფსიქოლოგიური ზეწოლა ადამიანებზე, იმიტომ რომ მდგომარეობა არის. ახლა ითქვა აქ არჩევნებთან დაკავშირებით, კი, შესაძლებელია თუ ხელისუფლება დაუშვათ რეალურად ფლობს ინფორმაციას, რომ კახეთის მხარეს წაგებულია ყველაფერი. შეიძლება მაშინ მერკანტიული მიზნებით იქნეს გამოყენებული, გამოცხადება საგანგებო მდგომარეობა საქართველოს რომელიღაც მონაკვეთზე და ეს ერთად გამოიტიშება არჩევნებს. კიდევ ვიმეორებ, ძალიან მინდა დარწმუნებული ვიყო იმაში, რომ ასეთი ქმედებები, ასეთი სახიფათო თამაში ცეცხლთან სადაც ქვეყნის ბედი დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, არჩევნებისა და ასეთი უბრალო წვლილმანი მიზნებისთვის არ იქნება გამოყენებული. ახლა რაც შეეხება მეორე საკითხს, თქვენ ბძანეთ ჩაგიკითხებით ეს, თქვენ ბძანეთ თვითონ ოპერაციასთან დაკავშირებით, რომ არ იყო სწორად გაკეთებული, ხო? რას გულისხმობთ? მოდი ჯერ ეს საკითხი გავაკეთოთ. მე ახლა ამას სწორედ გადავაბავ ზუსტად იმ საკითხს. ცხადია, დასრულდა ეს ყველაფერი და გახსოვთ დამთავრდომი გეშინოდა შვიდობის. ახლა უნდა ჩაერთოს სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენ ვიცით სამხედრო სამოქალაქოს კონტროლი. პარლამენტს აქვს სრული უფლება. ეს კონკრეტული შემთხვე ექნეს გამოძიებული. რატომ მოხდა მათი შემოღწევა ასეთ სიღრმეში? რატომ მოხდა ის, რომ ორი დღის მანძილზე ეს ხალხი იმყოფებოდა საქართველოს ტერიტორიაზე? უნდა იქნეს შეკითხვა რუსეთის მხარეს გაგზავნილი, თუ მოხდა ანალოგიური მხარეს. რუსეთმა განაცხადეს, რომ ჩვენი საზღვარი არავის არ გადაუკვეთოს ნამდვილად. ეს ორი მხარეა განაცხადა, ერთმა უწევა, მაგრამ იქაც გამოძიება ჩატარდება, ეს არ შეიძლება იყოს, იქნება მოადუნა ყველა. თუმცა ჯერ უნდა გავარკვიოთ, ვინ იყო ეს ადამიანები. როგორ დაიგეგმა ეს ოპერაცია? არა, ჯერ ბატონო, აქ კითხვა იმაშია, ადამიანები რომლებიც დივერსანტებად არიან გამოცხადებული და შევთანხმდით, რომ ჯერ არ ვიცით არიან თუ არა ესენი დივერსანტები და საერთოდ ვინ არიან. რომ 11 ადამიანი მკვდარია, ჩვენ არ ვიცით ისინი ვინ არიან. ამ შემთხვევაში არიან ისინი ნამდვილად რუსეთის მხრიდან გადმოსულები, თუ შესაძლებელია თორე იყოს რუსეთის მხრიდან გადმოსულები, შესაძლოა ადგილობრივი, ნუ ქართველი, მოდი ესე ვთქვათ, ბანდიტები, ბანდაჯგუფები. მოდი რა ვთქვათ, ისინი ვერ დავიღეთ ქართველი. საქართველოს მოქალაქე. საქართველოს მოქალაქე. აი ესეთი ეროვნებას ნუ შევეხებით. ანუ ადამიანი, რომელსაც საზღვის გადაკვეთა არ ჭირდებოდა იმისთვის, რომ იქ მომხდარიყო. თქვენ გაინტერესებთ ტაქტიკური თვალსაზრისით როგორ უნდა განხორციელებულ ხარჯს? ეს ჩემი მოგონილი არ არის საზღვაო ტაქტიკა, რომელიც ქვეყნის წარსიღრმეში შეერაღებული ფორმირების აღმოჩენის შემთხვევაში რაკფედერებს ახორციელებს. აქ მთელი რიგი ბრძანებები მზადდება. პირველი რაც უნდა მომხდარიყოს, სწრაფად უნდა მომხდარიყოს სამონეტო ჯგუფის ერთრენებით გადასროლა საზღვრის ამ მონაკვეთზე, სადაც უღელტეხილია და მყარად ჩაკეტილიყო საზღვრის. რომ არ მომხდარიყო მდევრის, არ მომხდარიყო იქიდან კიდევ დამატებითი ძალის შემოსვლის, ან ამათი უკან გაქცევის შესაძლებლობა. ანუ ბლოკირებული უნდა იყოს გადასასვლელი საზღვრის. მეორე შემთხვევა, მეორე მოქმედება უნდა ყოფილიყო შინაგანი ჯარების, შინაგანი სამსახურის ქვედანაყოფებით უნდა დაკეტილიყო საშიშოსლო მნიშვნელობის ობიექტებისკენ მიმავალი გზა. არის იმ რეგიონში სასიცოცხლო და თუნდაც ის, რომ დასახლებული პუნქტები ამხელა და თელავია პირდაპირ და ესეთი სტრატეგიული პუნქტებია, უნდა დაკეტილიყო ეს. ესე იგი ბლოკირებული უნდა ყოფილიყო ისინი ყველა მხრიდან. ამის შემდეგ უნდა განხორციელებულიყო ოპერატიული დაზვერვითი საქმიანობა, აღმოჩენილიყო მათი განლაგების ადგილი და უნდა მომხდარიყო უკვე მათზე ზემოქმედება. ის ფაქტი, რომ ისინი მთლიანად განადგურებული იქნენ, მეტყველებს იმას, რომ მათ შესთავაზეს დანებება და მათ წინააღმდეგობა გასწიეს. იმ შემთხვევაში თუ მათ მძევლები ჰყავდათ, რაღაცა პირობა ხო უნდა წარმოეყენებიათ. არც ერთი დივერსიული თუ არის ეს, ან ტერორისტული ჯგუფი ქვეყნის სიღრმეში შესვლისას, არასდროს მძევალს არ იყვანს და ამით არ იმძიმებს თავის გადაადგილების საშუალებას. მძევალი უკიდურეს საშუალება ალყაში მოქცეულია, ის შედის დასახლებულ პუნქტში, მძევალს აყავს ყველა და ამის შემდეგ იწყება რაღაცა ფორმით მოლაპარაკება. ბატონო, ეხლა შემოტყობინეს მაპატერი გაგაცვეთინებთ, რომ რუსეთის საინფორმაციო სააგენტოებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ ეს იყო ცუნკინის დაჯგუფების წევრები. იცით რამე ეს დაჯგუფი? ცენტუნის, ცენტუნის რაი
ბატალიონის დაჯგუფების წევრები. ესე იგი გამოდის, რომ ესენი მაინც რუსეთის მხარეს შემოსული არიან. ამას მოყვება სერიოზული ორგანიზაციული ღონისძიება რუსეთის მხარეს იმ საზღვრის მონაკვეთზე, რატომ მოხდა მათი შემოსვლა ჩვენს ტერიტორიაზე. მაგრამ დევრის შემოყოლის შანსი ახლა აღარ არის უკვე, რადგან საერთოდ დამთავრებული ოპერაცია და მდევარი განადგურებული, ესენი განადგურებული არიან. თუმცა ჩვენ არ ვიცით, ახლა ჩვენ ვიცით რომ არის 18 ადამიანი, ხო, 17-18 ადამიანი, თუმცა თქვა არ შეუძლიათ რუსებს თქვან რომ ეს რაღაც მხოლოდ ავანგარდია და სინამდვილეში ბევრად დიდი მასა არის რაღაც და რადგანაც ჩვენი სამხედრო უწყებები ჩაება ამ საქმეში, მე დარწმუნებული ვარ, უკვე ამ წუთისთვის, ამ დროისთვის ყველა გადმოსასვლელი საზღვაზე ესე მყარად არის დაკეტილი, რაც არ მისცემთ ამ ჯგუფს უკან გადასვლის საშუალებას და შესაბამისად იქ რატო ხართ ესე დარწმუნებული, თქვენ თვითონ ამბობთ მინუსებზე, რაც ოპერაციის ჩატარების ეს იყო. მე ხომ არ ვიცი, იქნებ მართლაც ესე ჩატარდა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი დანაკარგი არ უნდა ყოფილიყო. და ოპერაციის შუაღამისას რუსები ამბობენ, რომ დევნას საქართველოს ტერიტორიაზე არაპირებენ, ერთადერთ შემთხვევაში ჩაერევენ თუ ხარ საქართველოს თქვა გადადევნის მათ. ხო, აი ამიტომ დაიკეტება ჩვენი მხრიდან საზღვარი და იმათ ვერც იქით გადასვლის საშუალება ექნება და ვერც დამატებით ძალის შემოსვლის საშუალება. მაგრამ აქავე უნდა ითქვას, რომ სიფრთხილე აუცილებელია და მე მაინც მიმაჩნია და ვფიქრობ, რომ გონიერი კაცები კიდევ არიან დარჩენილი იმ უწყებებში, სადაც ქვეყნის ბედი და უსაფრთხოება წდება და სერიოზულად ადონებენ თვალყურს განვითარებულ მოვლენებს სირიაში. რადგან აი ეგ მინდოდა მეკითხა, ეს არის რაღაც ერთეული ინციდენტი, თქვა რომ ეს თქვა დაღესტნის ტერაქტებს მოყვა, თუ შეიძლება რაღაც უფრო დიდი გლობალური ვინმე ჭკვიანის დაგეგმილია ეს ღონისძიება ჩვენი მხრიდან და გონიათ არის გათვლილი სტრატეგიული თვალსაზრისით ეს საკითხი გლობალური თვალსაზრისით, მაშინ აი ამას შემდგომი ღონისძიება უნდა მოყვეს, დამატებითი ძალები უნდა იქნეს გადაყვანილი და ჩვენ მეზობლის წინაშე ყოველთვის ექნება არგუმენტი ასეთი, რომ აი პრეცედენტი მოხდა, მიუხედავად თქვენ მიერ აღიარებული ფაქტისა, რომ საზღვარი დაცული გაკვარათ ჩვენს ტერიტორიაზე, შემოახსენე ერთი დიპლომატიური არქივი უნდა ჩაერთონ და საპროტესტო ნოტა უნდა იქნეს გაშვებული, იმიტომ რომ ეს ხალხი შემოვიდა რუსეთის ტერიტორიიდან. ამის შემდეგ ჩვენ სრული უფლება გვაქვს, სწორედ ვანტაშენისა და ყადორის უღელტეხილები ძალიან ძლიერად გავაძლიეროთ. მანამდე არ ქონდა უფლება, ხო ჩვენი ნაციის ეს ეს რაში ეს ხარია და გავაძლიეროთ. იქ იყო იმდენი რაოდენობის დანაყოფი, რომელიც უზრუნველყოფს საზღვრის დაცვას სასაზღვრო ვალდებულების თვალსაზრისით, მაგრამ ნორმალურ რეჟიმში. აი დღეს უკვე საგანგებო რეჟიმში უნდა გადავიდეს ჩვენ, ამიტომ არც ის არის გამორიცხული, რომ დამატებითი სამხედრო ფორმირებები შეყვანილი იქნას ბაზირების პუნქტებში და ეს სრული უფლება გვაქვს ჩვენ ამის უკვე საერთაშორისო ორგანიზაციის ამ მონაკვეთის მილიტარიზაციაში ბრალს ვეღარ დაგვდებენ ჩვენ. ამიტომ ამ კუთხით თუ მიუდგებით, ეს ჭკვიანური ჩანაფიქრია. მაგრამ მაინც მინდა ურჩიო ყველას, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, ვისაც ცოტა თქვენობით უნდა ილაპარაკონ უსაფრთხოებისა და სამხედრო საკითხებთან, რომ თავი შევიკავოთ ზედმეტი ემოციებისაგან. ფაქტი მოხდა, დაველოდოთ გამოძიებას, ან და აქტიურად ჩავერთოთ ამ საკითხის გამოძიებაში. იმიტომ რომ გამოსაძიებელი არის მაინც. სერიოზული გამოძიებაა ჩასატარებელი. რატომ შემოვიდნენ ამ ხელა მანძილზე სიღრმეში? რატომ შემოვიდა ამ ხელა ჯგუფი და რატომ იქნა ესე გვიან აღმოჩენილი ეს? და როგორ მოხდა რომ მათ საფრთხე შეუქმნეს მოქალაქეებს, ჩვიდობიან მოქალაქეებს, ხო? ესე იგი ჩვენ გამოდის რომ ვერ დავიცავეთ ჩვიდობიანი მოქალაქეებს. იმეს არ გამოეშვა და განადგურებიათ ეს ძევლები, ხო? Ну, ბევრი კითხვა გასაცემ პასუხს, მაგრამ ამავე დროს მინდა ასე თქვა, ოფიციალური უწყებებიდანაც ძალიან თავშეკავება საჭირო, ასე უაპელაციოთ გადმოსროლი ინფორმაციები ეჭვქვეშაბადებს, ხო? დივერსიული ჯგუფი, ასე არ შეიძლება თქვა, შეერაღებული დაჯგუფება. გავარკვეთ, ტერორისტულია თუ დივერსიულია. რა მიზანს ისახავს, სად უნდა ჩაეტარებიათ დივერსია? მე ვერ გეტყვით. აი ეს არის ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხისთვის. ძალიან დიდი მადლობა. გელა ხუციშვილი, სასაზღვრო ძალების სარდლის ყოფილი მოადგილე იყო მატრიცის სტუმარი. გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ პროფესიონალ სამხედროსთან ერთად განვრძობთ საზღვარზე მიმდინარე ოპერაციის განხილვას. მალხაზ თოფურია, ვეტერანთა ლეგიონის წარმომადგენელი იქნება მატრიცის სტუმარი რეკლამის შემდეგ. მატრიცაში კვლავ საქართველოს დაღესტნის სასაზღვრო მონაკვეთზე მიმდინარე სპეცოპერაციაზე ვსაუბრობთ. ჩვენი სტუმარია მალხაზ თოფურია, ვეტერანთა ლეგიონის წარმომადგენელი. მალხაზ, საღამოშვიდობისა, მადლობა მოგზაურობისთვის. სამხედროებს განსაკუთრებული ცოდნა გაქვთ, ხო, ესე ვთქვა, და იმ წირ ინფორმაციიდანაც კი, რომელიც დღის განმავლობაში ვრცელდებოდა, რაღაც საკუთარი გასწრების გაკეთება შეგიძლიათ, მაინც მიხვდეთ რა ხდება ამჟამად იქ. რასთან აგვაქვს საქმე? ბატონო გოგი, პირველ რიგში, ნუ ღრმა მწუხარება მინდა გამოთქვა, სამი ახალგაზრდა ადამიანი არის დაღუპული ჩვენი მხრიდან, ახლა იქ რა დაიღუპა, იქიდან გადმოსულები თუ ვიღაც უცხოებს, მართლა ნაკლებად მანერვიულებს, სამი ახალგაზრდა კოსტა დაღუპული და ახლა ინფორმაციას რაც შეეხება თქვენ კითხვას, მინდა ვთქვა, რომ ძალიან არაპროფესიონალურად
ძალიან არა სახელმწიფოებრივად მიუდგა, ესე ვთქვათ, ნაციონალური არხები, ვისაც ხელი მიუწვდება, ანუ ნედიათ ნაციონალური არხები არა, ვინც წვითავს, რომ რა გავიდეს ნაციონალურ არხებზე. ძალიან არა სახელმწიფოებრივად და არა პროფესი პირველი, ვთქვათ, ესე ვთქვათ, რაზე არის. აი, მოდი დავიწყოთ. პირველი ინფორმაცია, რომ ვიღაც ხუთი ახალგაზრდა ბიჭი დაიკარგა, მე ვიგებ ძევლად არიან. და პირველი ინფორმაციას, რასაც ვიგებ, ნუ ესე ჯერ რომ დაიკარგა, შემდეგ იყო ინფორმაცია, რომ ისინი გამოჩნდნენ, უბრალოდ საქეიფოთ იყვნენ წესში. ხო, ნუ არა, რაღაც ბევრი გაუგებრობა იყო, მაგრამ შემდეგ ესეც აი იმდენად აი არ ვიცი ხა რომ რა შევადარო, შევადარებ კიდევაც, რომ აი ამ ხუთიდან რომ სამიო ნაციონალური მოძრაობის მომხრე იყო, იცით, არ შეიძლება რა ესე დროს თუ მართლა რაღაც საშინელება ხდება, ხო, აი ესეთი შედარება, რომ ხა ამერიკაში ვიმე ხუთი მძევალი აიყვა, უნდა დაგვამშვიდონ, რომ ისო ეს სამი თეთრკანიანი იყო და ის გამოიყვათ. ორი შავკა, აი, ნუ შეუძლებელია, ხო, ეს ჰობია არის რაღაცა, რა, პოლიტიკური ჰობია არის, მარტო ჰომ ის ხო არ არის ეროვნული და რელიგიური ჰობია, ეს არის პოლიტიკური ჰობია, რას ნიშნავს? სამი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო და ხა თუ ვინმე ფიქრობს, ვინეს გაუხარდება, რომ ამ პარტიისა თუ იმ პარტიის ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები, ახალგაზრდა ახალგაზრდა ხმაწვე, პირველი ეს არაპროფესიონალიზმი და ნუ სრულიად გაუგებარი მიდგომა საკითხისადმი. მეორე, ეხლა მინდა ვთქვა, რომ არსებობს მართლა სახელმწიფო ინტერესები, არსებობს სახელმწიფო საიდუმლოება, რომელიც გამჟღავნებაც ხშირ შემთხვევაში მავნებლურია და ამის მაგალითებს თუ გინდათ ამ წუთშიც მოგაშველებ, ვთქვა, რუსთავი ორის ცნობილი სიუჟეტები, რომ აგე აი ხევსურეთში აი გელავი გადაადგილდა და შედეგად ვიღებთ, რომ რუსული თვითმფრინავის ბომბავს და ხევსურული მამაშვილი იღუპება ხევსურები და ნუ ის ისე ჩაიარა, რომ ამა სიუჟეტი მოამზადეს პროფესორი, ის ხო მართლა დანაშაულებრივი სიუჟეტი და არც მოდიში მოუხდია სხვათა შორის და ისე ჩაიარა რა ეს 2013-ს ვიხსენებ რა, ნუ იგივე 2008 წელს ხა ვთქვათ ჩვენი ტექნიკის გადაადგილება ლაივში გასული, ეს პირდაპირ ეთერში გასული და ნუ ამას დავამატებ ვთქვათ აი მართლა სახელმწიფო საიდუმლო რა იყო, მაგრამ ეს უმეცრებით მოძდით, იმედია, იმედია რომ ეს უმეცრებით და ეს დივერსია არ არის, ვთქვათ გაბაშვილმა აიღო თავის თავზე გოკა გაბაშვილმა გაეშუქებინა და იმედის მომცემი ინფორმაციები ეწარმოებინა, უბრალოდ ეს ადამიანი არაპროფესიონალია, მიუხედავად იმისა ვთქვათ დებატებში კარგად საუბრობს თუ ლამაზად ლაპარაკობს, ხო, იმდენად არაპროფესიონალია რომ მისი ტყუილები რომ ესავიღეთ ისავიღეთ, იქ შევედით, ხო, მუშაობდა მხოლოდ და მხოლოდ იქ ცხოვრებ ქართველ ადამიანებზე, რომლებმაც თადარიგი აღარ დაიჭირეს გამოსვლის, გაცლის და ამას ნუ რამდენიმე ადამიანს მეტი შეეწირა. ქონება შეეწირა, რომელიც ვერ გამოიტანეს, იგივე ცოცხ მოძრავ მოძრავი ქონება. აი რატო? იმიტომ რომ ეს არაპროფესიონალია. იმას გონია რომ აქ რო ვიღაცა იმ 5 წუთს მანძილზე უი რაკაი ესავიღე და თბილისში გახარებული ტაშტა უკრავდა, მაგარ საქმეს აკეთებდა და ამით რო ადამიანებს ღუპავდა, ამდენი განათლება უბრალოდ ამის განათლება არ აქვს, რომ განათლება ძალიან დიდი აქვს, ვიცი რა სულ ყოველას, მაგრამ უნდა კონკრეტულ საკითხში კონკრეტულ პროფესიონალმა ადამიანმა უნდა. მე ეს 2008 წელი იყო. აი ეხლა ეხლა დღევანდელობა საერთოდ შეეხება, ეხლა თუ დამიჯერებთ რა, ეხლა არ ვაჭარებ წუხელ, მე მართლა არ მძინებია. არძინებია ბევრი მიზეზის გამო ამ ამბოსთან დაკავშირებით. აი ტელეგრამი ფეისბუქზე ვიჩერებული ვიყავ, იქნები მე რამეს დადებს რუსულ საიტები თუ რაღაცა იყო, ყველაფერი გადავატრიალე, ის კი არა და რუსული ბაზები ჩრდილოკავკასიაში აქ აღნიშნულ მონაკვეთში რაც არის იმეების თვალიერება დაიწყე და ნუ რასწავლება და იქნება რაღაც ინფორმაცია ჩემი დასკვნა გავომეტანა, ამ დღეში არ უნდა იყოს ქვეყანა, იმიტომ რომ ეს უკვე აღარ არის ის ინფორმაცია, რომელიც ჩემ მოსახლეობას უნდა დაუმალო, ნამდვილად არ არის ის ინფორმაცია, რა ხიფათი გველის, რა არ გველის, თან ჯერაც არ ვიცით, ეხლა მithumetas არ არის პრაქტიკულად მივიღეთ მდგომარეობა, როდესაც დივერსანტები არიან თუ უბრალოდ შეარაღებული ჯგუფია, ფაქტობრივად დასახლებულ პუნქტთან მოვიდა, ხო, ესა გოგი, ეხლა ჩემ ეჭვებს გამოვთქვა, ეხლა წეგან აი ჩემ წინ რა გამოსვლელებს ისვენდი და საკმაოდ პროფესიონალ ადამიანებს და ნუ მათი ანალიზები გარკვეულწილად ჩემთვის ნუ აი კიდე ერთი რაღაც შეიძლება იყოს ინფორმაციების, მithumetas ის გადასასვლელები ხა ადამიანი რომელიც სასაზღვრო იმაში არის, მივხვდათ იმ სამხედრო და სასაზღვრო ცოტა განსხვავებულია, კი, მაგრამ ჩვენ ყოველთვის გქონდა თქვა სწავლების დროს ის რა საგარეო კოორდინაცია თავის გარე საფრთხეებს რო ვისწავლიდი და ერთ-ერთი მართლა ადვილად გადმოსავლელი ესე თქვა უღელტეხილები არის აი ამ კახეთის მონაკვეთში, ორი უღელტეხილი არის ესე თუ არ ვწდები, აი ძალიან მარ საურმეგზას რო ვეძახით რა ესე თქვა, რომ სადაც ტანკი თავისუფლად გარდა ნუ ძინა ტექნიკას გადაადგილება შეძლებენ მცირე დახმარებით რაღაცა ხო და იცით, როდესაც ესეთ ხიფათებზეა საუბარი, ხო? აა ჩვენ ვერ ვიგებთ ინფორმაციას. ეხლა მეორე კითხვა გაჩნდა იქ მამამ რო რაღაცა თქვა, ეხლა ესაც დღეს მოვისმინე, ხო, ეს არ მქონდა, აქამდე არ მქონდა მოსმენელი, ნუ ის ჩუსტები წასული, ჩექმებით ბრუნდება უკან, ნუ სა მაგრამ შევეშოთ ეხლა ის ერთი გლეხკაცის ნათქვამი.
ჩემთვის ყოველად გაურკვეველი არის რაღაც ჯგუფი რუსეთმაც აღიარა და ეხა ნურავი ნუ მეტყვის მე რო ისო რა ქვია რუსეთმაც აღიარა რუსეთი ჩემთვის ნდობის ფაქტორი არ არის ეს შეიძლება ვიღაც რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკური პარტიის ნდობით არის რუსები აქტიური მაგრამ ჩემთვის რუსეთის აღიარება და რუსეთის განცხადება შეიძლება შემთხვევაში არის ხაფანგი და ამ განცხადების უკან რადებს იმაზე ვფიქრობ და არა იმაზე პუტინი რას განაცხადებს რა აღიარა რომ ეს არის რაღაც ჯგუფი ნუ ეხა რომელი ჯგუფები ვიცი რა ტერორისტების მაგრამ ნუ ერთ-ერთი ვიღაცის ჯგუფი რა რომელიც დაჯგუფებული ნუ და სიმბოლურად დავარქვათ გელაევის ნუ ეს კაცი აღარ არის მაგრამ გელაევის ჯგუფი ხო ჩემთვის ყოველად გაუგებარი რჩება ეს ადამიანები ხო რაღაც ადამიანურ გონებრივ რაღაც განვითარება ხო აქვს და ხო ხდებია გადმოკვეთეს საქართველოს საზღვარი საქართველო რუსეთის ყოველ შემთხვევაში ოფიციალური რიტორიკა და ჩრდილოკავკასიელებზე ქართველების შრობა ნუ გზარწკლაური უდგას ამას სათავეში ხო ხო ცნობილია რაში დაჭედა ძვლების აყვანა პოლიტიკური თავშესაფარი ნუ უმარტივესი გზა რატო არ მოხდა ეს? აი ყოველად გაუგებარი, ამიტომ ეხა ის ადამიანები კიდევ ვიჯახეს, ეს ხომ გელი არ გადმოიქცა საზღვარზე რა, გააცოფებული გელი, რომელსაც ტვინი არ აქვს და ყოველას უნდა ეცეს, ხო? იმ ადამიანებს ნუ ჩვეულებრივად ეხა ის მებძოლია თუ რა, ციცოცხლე, იმასაც უნდა და გამოერიდა, გამოიქცა, სხვა გზა აღარ ქონდა, ხო? ჩვენს ყოველად გაუკვე ცეცხლის გახსნა, შეკვდომა ან ძევლის აყვანა, ხო? ყოველად გაურკვეველი თან ამ შემთხვევაში ამ ჯგუფისთვის ყოველად გაურკვეველი ძევლის აყვანა. ძევლებზე თვითონ პრობლემაა, ხო? ხო, ბანხას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ამ ხუთი ადამიანის ამბავი. აღმოჩნდა ახლა ბოლო ინფორმაცია, რომ ძევლების მესამე ჯგუფიც უკვე გათავისუფლებულია. ხო, ნუ აი ჯერ მეორე რომელი იყო და მესამე რომელია? და ხო, ისე გვაჩვენენ, რომ თვითონ ამ ვერ გეთქვა. ხალხი იყო დაკარგული და ძევლად ყავდა, ვიცით რა, რატო არ ვიცით. ამათმა პროპანდა გადდისტულმა მანქანამ, აი ყველაფერს უშვებ როგორც ამობენ ის უბრალოდ ამათმა სახელმწიფო აი დღეს მოქმედმა პროპაგანდისტულმა მანქანამ ვერ გადაწყვიტა როგორ უფრო ლამაზად მოგვაწოდოს ინფორმაცია და ახლა ამათ ლამაზ ინფორმაციის ლოდინში მე კიდე ვიცახი მე გამიწვდა გული სპეცნაზელები არიან ხო ასობით პოლიციელია წასული იმათ მეუღლეები ყავთ ჩობლები ყავთ ხო აი ვალდებული არის უბრალოდ სახელმწიფო რო სარ ახდება აცნობოს ამ ოჯახებს აი უბრალოდ ვალდებულია ეცეთ ამ ადამიანებზე ვიღაცას აი ყველა ჯვარი წერია ვინმე შეიძლება გული გაუსხდეს იქ დედას მოხუც ბებიას ვიღაცა ისე ინერვიულოს ხო და ამ დროს შეიძლება სულაც აღარ არის ანერვიულო ხო ეს დამალვა რომელიც ადრე თუ გვიან ნათელი ხდება ხო რომელიც სამხედრო საიდუმლოებას არ შეიცავს აბსოლუტურად ყოველ შემთხვევაში ვიზუალურად რო გამოვიდე რო არ გვაყურებინო და უბრალოდ ხმოვანეთ რომ გვასმენიო გახმოვანდეს ხო ესე ხდება ესე ხდება ხო ამით არაფერი არ დაშავდება მაგრამ კიდევ ამბობ რომ აქ არის აი თქვა ყველაფრის საკუთარი რაღაც ნუ ლამაზ შეუსაბამობი უკვე ცუჩარჩოებში ჩასვლა შეუსაბამობი ვლაპარაკობდი და მოდი ისევ იქ დავიბო შეუსაბამობი ეს პირველი შეუსაბამობა რატომ გახსნა ცეცხლი თქვა იმ ჯგუფმა რომელიც რატო არ დანებდა უბრალოდ რა პოლიტიკურ თავშესაფარი რატო არ მოიდო ჩვენ ნახეთ რამდენიმე რუს ჯარისკაცი ხო პირდაპირ რუს ჯარისკაცი გადმოვარდა ეს საერთოდ არც არის მოსამხედრო ვალდებული ხო გადმოდის და იძახს მიშველეთ პოლიტიკური თავშესაფარი მომეცი და ჩვენ ამის პრეცედენტები ვთქვათ ადრეც ჰქონდა მე საკმაოდ ცუდი პრეცედენტი ჰქონდა აი მე მწხვენია როგორც ქართველ კავკასიელ ადამიანს ოდესაც ჩეჩნები გადავეცით დასახურეტად დასახურეტად ადამიანები რომლებიც იარაღით კი არ შემოვარდნენ ჩამოვიდნენ და დაგვიმებდნენ ადამიანები შეიძლება ამიტომაც ეს პრეცედენტი იცოდნენ და აი გოგი ცოტა საგარეო საფრთხეებზე იყო და ძალიან გლობალურად და ძალიან პროფესიონალურად აგერ ისაუბრეს ის თუნდაც ის გიუმრის ბაზასთან დაკავშირებით და აი ირან მაგრამ მე ხა ესეც ციგნებში ვერ ჩავალ რა ნუ კი შემიძლია რა ნუ არ არის რა თქვა ჩვენზე ბევრი და ჭკვიანი ადამიანები არსებობენ ამისთვის მაგრამ მე ჩრდილო კავკასიაზე მე თუმეტეს ნუ ნამუშევარი მაგ თემებზე შემიძლია ვთქვა რომ ხა ჩეჩნეთის ომი რუსეთსო ძალიან ძვირად დაუჯდა და მართლა ძვირად დაუჯდა რეალურად და მართლა გაუჭირდათ როდესაც კი თავიდან თვითონვე რაღაც მაგრამ ძალიან გაუჭირდა ჩეჩნეთის ომის ხრობა და დღემდე ვერ ჩააცხრეს. ლაპარაკი არის 800000-იანი ომამდე და ეხა ნაკლებია ჩეჩნეთზე და ეხა ეს რაც ხდება, ეს არის 5 მილიონიანი დაღესტანი რა. ეხა თუ გავიხსენებთ რუსებისთვის ყველა დიდი ეპოპეა, ნუ მე მეორე მსოფლიოს არგულის ხო და ყველა დიდი ეპოპეა იყო შამილთა ბრძოლა. არც შვედებთან ბრძოლა, არც პოლონელებთან ბრძოლა. ეს იყო რუსეთის აი ყო ისტორიაში შამილ ეხა არ იყო ჩეჩენი და საერთოდ ძირითადი არენა იყო ჩეჩენი, ის დაღესტანი და შამილიც დაღესტნელი გახდათ, ნუ როგორც მოგეხსენათ იქ 40-მდე სხვადასხვა ეროვნება ცხოვრობს და სხვაჭოს ამით აკავებენ, იმიტომ რომ ერთობა არ იყო ამ სხვადასხვა სრულიად განსხვავებული ენობრივად, ეთნიკურად განსხვავებული, აი არაკავკასიელი ხალხი ცხოვრობენ ადგილობრივი რა თავის ენობრივად. ამ ადამიანების თქვათ ყოველთვის უშიშრობა, ყოველთვის სარგებლობა და არა შეკავშირებით და ნუ ან არაერთობით, მაგრამ თუ დაღესტანი აფეთქდა რა, რომელიც 5 მილიონზე მეტია უკვე რა, ეს 5 მილიონი მე ცოტა ძველი მონაცემები მაქვს რა და მას მე კიდე მოიმატებდა, იმიტომ რომ სტრაფათი ზარდი რეგიონი არის თავის თელერეგიმიზეზების გამო.
ის იქაური არეულობა, აი მართლა ყოველგვარი პროვოკაციების და გათვლების გარეშე თქვა რუსული აგრესიის და გამომდინარე, ხო? იქაური ნამსხროვები აუცილებლად ჩვენს ყენაც აი გვინდა არ გვინდა მოახწევს რა ეს საზღვარი ეს კონკრეტული ეს მონაკვეთი ეხა ჩვენთვის არის მართლა საცოცხლო მნიშვნელობის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ლაპარაკობა და არა რაღაც წინას არჩენო ინტერესებიდან როგორც ხო ეხა ეს საზღვარი როდესაც ესეთი მნიშვნელოვანია და ესეთი შემოჭრა ხდება ეს რაზე მეტყოლებს რომ არ არის ეს საზღვარი სათანადო ხო არა აქ ითქვა რომ ისე ჩავიკეტოთ არა თუ არ არის სათანადო ჩაკეტული მე თუ მკითხავთ ნუ უნდა დანაღმულიც იყოს და ყველაფერი რომ ეს ყოველ შემთხვევაში ესე რაღაც ჯგუფს შემოეწანწალოს ესე არ უნდა იყოს რა. მართლა არ უნდა იყოს და კიდევ აი ერთ ფაქტორს მინდა კიდე დავამატო რა აი ამ გადმოსვლასთან დაკავშირებით რა. რუსეთის სახელმწიფოს რა. აქ ესეთი საშინელი აი ჩვენთვის საშინელი და ნუ ბევრი სხვა ქვეყნისთვის რა, ბევრი სხვა პატარა ქვეყნისთვის საშინელი დეკლარირებული კანონმდებლობის დონეზე რომ მათ თავიანთი მოქალაქეების დაცვა სოფლიოს ნებისმიერ წერტილში. დაცვა შეუძლია ტერორისტების დევნას ნებისმიერ წერტილში. ხო, ანუ უწინასწარ უკვე რა, ჩვენთვის რაც აგრესია. არც ამერიკა. არა, ნუ კი მარა ყველა დიდ ქვეყანას, ყველა ძლიერ ქვეყანას. არა მგონია რომ ვიღაც ახლა ამერიკელი ტერორისტი აქ შემოგვივარდეს და ამერიკა ბომბით გამოეკიდოს რა, ეს ნაკლებად სავარაუდო. მე ეს მაწუხებს რაც მე ხიფათებს ვსაუბრობ, რაც ჩვენ გვეხება ახლა. აი დედებოდის რა რაღაც გლობალური ტრაგედიები სხვა სხვა შორო ქვეყნებში ხდება, ნუ არას ადამიანი ანი ვარ და არ სიამონოს ვარ. ახლა ჩემი სამი პოლიციელი ბევრად და ეს ბიჭი არის ბევრად ძვირფასი ვიდრე თქვა სადღაც მიწისძვრა მოხდეს და ნუ მოკვდეს 50 კაცი რა თუ მეტიც კიდე და აი სამი ბიჭი სიცოცხლე ჩვენი პეტანა პატარა ქვეყნისთვის ბევრად და ეს კიდე თან კიდე არ ვიცით ხო უკვე ნობის ფაქტორი მე კიდე ვიძახე ეს დამალვა წუხანდელი ღამე ხო ნუ რაღაცა გვიყვებიან ლენტი გაიჭრა ეს გაიჭრა ეს არ არის ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი ჩემთვის მნიშვნელოვანი მე აი ხა ამ შემთხვევაში ჩემი თავი დავლაპარაკო ხო მარტო მე ხო არა ვარ მარტო ჩემი მე ხო არ მტკივა ის და კიდე ვიძახი იმათი ოჯახის წევრები უბრალოდ ჩვეულებრივი ქართველი მოქალაქეები ამას დავიდავანებო თუ იქნება მართლა ძალიან დიდი ხიფათი იქნება მზად უნდა ვიყო მეორე დღეს რო სადღაც გამოუცხადდე რაღაცა თქვა ვეტერანები ვართ ხო და ამისთვის ყოველთვის მზად ვიქნებ ჩემ სულ ერთია ხელისუფლებია როგორც მიუხედავთ როგორც ესეთი მიდგობა არასახელმწიფოებრივი კიდე ვიძახი რომ ხუთი მძევლი და სამი ნაციონალური მოძრაობის წევრი იყო და აი ამ დროს რა ამის ხალისცეხა რომ ვინდის წევრი იყო ხო აი არ ვიცი რა ნუ ყოვლად გაუგებარია და მე ნუ აი ძალიან მიჭეს და მათთვის წამგებიანია იცი კიდე ვიძახი გოგი აი უბრალოდ ისეთი ადამიანიც არ ჩასო უთხასო ამას ნუ ვაკეთებ აი ეს ამას ნუ დავმალავთ ხო აი არაპროფესიონალიზმის ბრაზილიც არის პროპაგანდისტული ხერხები ძალიან ცუდი პროპაგანდაა ხო ცუდია თუ კარგი არა აქვს მნიშვნელობა მათთვის ცუდი რა კიდე ყველა ეს პროპაგანდა იწვევს რაღაც გარკვეულწოდ იმუნდობლობას ხო რო ხო განვიხილავთ იმის შესაძლებლობასაც რომ ეს შეიძლება იყოს ვთქვათ პროვოკაცია თვითონ რომელიც მოაწყო საქართველოს ხელისუფლება. ესეთი რამის გჯერათ ყველა არის ამაზეც იწერება ხო იგივე სოციალურ ქსელებში და იწერება კი არა სამწუხაროდ უკვე ისეთი დაბალი ნდობის მანდატია რომ წამყვანი თემა ეს არის რა. და აი გეპიცებთ როდესაც მე ვთქვათ წერ რაღაცას თუ არ წერ ხო აი იმდენად ტკივნეული იყო რომ აი ეს მიდგომა უკვე იმდენად აი იმდენად აღარ გჯერა ხელისუფალის როგორც შემთხვევაში რომ თქვა სანამ სხვეპლი არ გამოჩნდა, ეხლა სხვეპლი რო არ და კიდევ ვინმე გაიხმარებს ის მაპატიერ და იმას სხვა სიტყვა ქვია უკვე რა. ის უკვე სხვა რაღაცა ქვია იმას რა, როდესაც ბიჭები არიან დაღუპული და შენ რაღაცას ხალისობ. თუ აა ესე არ ხდება რა ნორმალ ჯანსა ადამიანის ხეულში და იცით იმდენად დობა დაკარგული არის ხო რომ და არც გამოურიცხავ, მეც არ გამოურიცხავ, მაგრამ ხო შეიძლება და მართლა ისე არის, მაგრამ თუ როგორც არის ეხლა როგორც ვიგებთ ხო? მაინც იმდენად არასწორი ქმედებები იქნა უკვე ჩა აი ჩვენს მიმართ ჩვეულებრივი ადამიანების მიმართ ჩადენილი იმდენად არასწორი ქმედებები იქნა რომ აი არის რა თემები რომელზეც სპეკულაცია არ შეიძლება არის თემები რომელსაც მართლა პროფესიონალური მიდგომა უნდა მაგრამ სამწუხაროდ ნუ არ არის ესეთი პროფესიონალური ხა იცი ამ თქვა მიტინგზე მეორე ხალხი როგორ გამოაჩინონ ან ცოტა ხალხი მაგრამ აი ამ საქმეს როგორ მიუძღენ არიციან აი მართლა არიციან ხა კიდე ვიცი გაბაშვილს კი არ უნდა და ხალხი ეხოცა მაგრამ მისი თამადობით მას შეუძლია თამამად იამაყოს რომ რუსების აგრესიის ხვეპლი მან მნიშვნელოვნად გაზარდა თავის უცოდინარობით რა თავის უცოდინარობით რა აი კიდე ვიძახი და ეს ძალიან სახიფათო არის ოდესაც არ გესმის თან არ ვიცით კიდე დამთავდა თუ არა რა ეხა რო გავიგო რომ დამთავდა ყველაფერი აი ეს იყო რა ძალიან გამიხარდა ამოვისუნთქებ ხო ერთ ახლავი ბატონ გელასო ეს გამოსაძიებელია ეს კარგი გამოძიება ჩემთვის რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და იცით ჩვენი და რუსეთის თუ მართლა ესე არის ყველაფერი ჩვენი და რუსეთის აი ქვეყნებს შორის ურთიერთობას გულისხმობ ესეთი დამოკიდებულების მიუხედავად ომის დროს თქვა ახერხებდნენ და შვეიცარიაში გერმანელი ხვდებოდა ინგლისსაც და საუბრობდნენ.
ეს სახელმწიფო დონეზე, ხო? უნდა შევჯერდეთ და იქნებათ ორი აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ომის დროს ხდებოდა, ხო? უნდა შეძლოს ჩვენმა ქვეყანამ, უნდა შეძლოს რუსეთის ხელმძღვანელობა, რომ იმიტომ რომ ეს რუსეთის კიდე ვიძახი და დაღესტანი არის ძალიან მტკივნეული თემა და ძალიან სახიფათო თემა რა. ეს არის კიდევ 10 ჯერ გამრავლებული ჩეჩნეთი თავის მასშტაბებით რა. და ჩვენთვისაც ახლა ვიღაცას უხარია რომ იქ სიხარულით გამწოვოთ, აი ხო ეთყობა ადამიან, დაღესტანში კიდე აფეთქდა სამი სახლი და მე არ მიხარია ეს, რომ საერთოდ აფეთქება არ მიხარია რა. დღეს დამოკიდებულება სამწუხაროდ არის საქართველოს ჯარს რუსეთში ცუდი ხდება ჩვენთვის კარგია ეს. მე მახსოვს აი იმდენად უმეცრება გამოავლინა ბევრმა ადამიანმა რა, როდესაც კოსოვოს დამოუკიდებლობაზე იქეიფეს ადამიანებმა და ნუ აი მართლა მოვთქვამდი რომ ეს მეთქი ჩვენთვის ძალიან ცუდი პრეცედენტია რა. ხა კოსოვოს მედი კი არ მაწუხებდა მე რომ როგორ იქნებოდა რა. როგორც პრეცედენტი ეს აღვიქვამდი ცუდად და დაღესტნის აფეთქებები ჩვენ აი ნუ გახარებულები ნუ შევხვდებით რა. იმიტომ კი რომ დაღესტანი მე ჩემი ქვეყანა მტკივა და ჩემი ქვეყნის მომავალი მაწუხებს და რა შეიძლება მოყვეს იმაზე ვფიქრობ რა. და ამაზე უნდა იფიქროს სახელმწიფო და არა ისა რა. რომ სადღაც უცხო ქვეყანაში ვისაც კავკასიური გარეგნობა მოქონდათ, რუსეთის გულისკასახეთა ჩამოყავდა და პარლამენტში ასაუბრ თავის მოკალაკეებს დაუპირისპირდნენ და არაბეთიდან ჩემ ვიღაცა ჩამოყავდა, ჩერქეზეთს ვიაყავდაო, ხო? და იმის უფლებებზე ზრუნავდნენ, ხო? ხო, ნუ სრულად გაუგებარია, ეს ხო უბრალოდ ის არის, ამით არც საკეთე გაკეთებულა, ნუ ვიღაცას დაწდგეხარ და უგიტინებ, ხო? მე ხო არაფერს არაკეთებ ამით რა. და მეთოთ საქმე გააკეთეს ხა თავი ჭვით, მაგრამ ნუ მე კიდევ კავკასია აი თქვათ აი კარგად ითქვა, რომ ჩვენ პირველ მას თუმანო თქვა, მგონი რომ ჩვენო კავკასიელები ვართო და თქვათ მეტის კი აი თავიდანვე გამოხვატა ეს ჩეჩნების გადაცემა, ჩემთვის იყო ძალიან მტკივნეული, ძალიან სამარცხვინო, ცუდი პრეცედენტი რა, ეს ქვეყნისთვის, ქართველებისთვის ცუდი პრეცედენტი რა. იქ აღარ არის რომ ამ ხელისუფლებამ გააკეთა თუ იმან, იქ ჩვენ ვიცით რომ ესეთ სიმძურე გააკეთა ჩვენი საქართველოს ხრიდან, ხო? მაგრამ არც უკაცრავა და არც მიდი აფეთქეთ და თქვენ სკენავართ, ეს კიდე მეორე სიბრიყვი არის რა. ჩვენ კავკასიურად, კავკასიური ურთიერთობები, ძილო კავკასიელებთან, აუცილებლად ჭირდება ვაშკაცური ურთიერთობები, ღირსეული ურთიერთობები, კულტურული ურთიერთობები, თუნდაც ჩვენ იმხელა საერთო კულტურა გვაქვს რა. იმხელა რომ ნუ აი დაღესტნური ცეკვები რო არის ფაქტობრივად სუხიშვილებისგან არის თითქმის ნახევარზე მეტი წაღებული და ჩვენი კაზე აი მართლა და იმდენი სიგ საერთო შეგვიძლია მოვნახოთ რა, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ იქაური არეულობა აი კარგად არ დაგუბრუნდება რა. ძალიან დიდი მადლობა, მალხას თოფურია ვეტერანთა ლეგიონის თავმჯდომარე იყო მატრასის სტუმარი. გაცემის დასრულებისთანავე ეთერშია ვასო მაღლაფერიძის კონსილიუმი. მე ხმალამდე გემშვიდობებით, მადლობა.